მან ხუთის პოლიციის ყოფილი მაიორი შინაგან საქმეთა სამინისტროში არსებულ დარღვევებსა და ზეწოლის ფაქტებზე საუბრობს. თენჯის თარგამაძის თქმით, პოლიციის თანამშრომლებს არცხიაზე მისული ხალხის დათვლას და დევნას აიძულებენ. იგი რამდენიმე კვირის წინ ლანჩხუთის პოლიციიდან მოვალეობის შეუსრულებლობის გამო გაათავისუფლეს. თუმცა თარგამაძე ამბობს, რომ მისი გათავისუფლების მიზეზი ტელეკომპანია მაესტროში მისი შვილის მუშაობა გახდა. პოლიტიკური მოტივით ვიქნ დათხოვნილი სამსახურიდან უშუალოდ ჩემი ბავშვის თაობაზე, შვილის თაობაზე, თენგიზ თარგამაძის თაობაზე, რომელმაც ქალაქ თბილისში დაამთავრა მაესტროს საოპერატორო სასწავლებელი. და პრაქტიკებსაც აღნიშნულ ტელევიზიაში გადიოდა, დადიოდა აქციებზე, პირადად თვითონ იღებდა აქციებს თბილისში, ყველა აქციას ესწრებოდა